სამცხოვრებაში ძალიან ბევრი ძნელი დრო დამდგარა. Იცი, მე მქონია განცდა რა ესე რომ დგეხარ უფსკულთან და ერთი ნაბიჯი და უფსკულში ხარ. მქონია ასეთი განცდა. ხშირად იცი ჩვენი ცხოვრება არ არის ისე აწყობილი რომ აი სულ ისე დადიხარ. ია ვარდით მოფენილ გზაზე. ხშირად ძალიან სერიოზული განსაცდელები ხდება. ხშირად უნდა გადაწყვიტო სიკვდილ სიცოცხლის საკითხი წდება და ეხლა როგორც გადაწყვიტავ, აი გადაწყვიტავ და ვсё, ხვალინდელი დღე აღარ არის. გადაწყვიტავ და რაღაც ისე იქნება და ამ გადაწყვეტილების დროს არის ძალიან მნიშვნელოვანი მმართველობა ღმერთისგან. როგორ გადაწყვიტავ? შეიძლება გადაწყვიტო მიიდო იარაღი და გაისროლო და ყველაფერი დამთავრდება. მაგრამ სანამდე გაისრიდე, მანამდე აქვს მნიშვნელობა. ვის უსმენ? და ვინ გელაპარაკება? შემცხოვრებაში კიდე ერთხელ გავიმეორებ და დავამოწმებ ამას, რომ ყოფილა ძალიან მძიმე წუთები, როცა აი გადაწყვეტილება უნდა მიმეღო და აი თუ ეხლა ესე გადაწყვიტავ და ამ ნაბიჯს გადადგავ, უკან დასაბრუნებელი აღარ არის არაფერი უკვე. მაგრამ მადლობას უხდი ღმერთს, სულ ყოველთვის მახსენდებოდა ჩემი ნათლობის დღე. სულ ყოველთვის მახსენდებოდა 1993 წლის 13 მაისი. ზესტაფონის რაიონი, მდინარე ჩოლაბური. იქ მოვინათლე. ეს დღე მთელი მარადისობა მემახსოვრება. ამ დღეს ველოდებოდი, იცი, ძალიან დიდი მოლოდინი მქონდა ამ დღისა, როდის დადგებოდა ეს დღე. ძალიან მინდოდა, ისე ნატრობდი ამას. ბავშვობაში მომნათლეს, როცა ვიყავი 6 წლის. ჩემო მშობლებო, თვითონ ათეისტები იყვნენ და მე მომნათლეს. Ну, ყველა ასიაკეთებდა. მაგრამ რაც მე იმ დღის მერე ჩემ ცხოვრებაში მოხდა და რაც მე იმ დღის მერე ჩავიდინე ღმერთმა ყველა ადამიანი დაიფაროს ამისკენ. ეს იყო საშინელება. მე 22 წლამდე ღმერთი არ მომწამდა საერთოდ. არ ვაღიარებდი მის არსებობას, მორწმუნეებს დავცინოდი. და ამ ცხოვრებამ ძალიან ცუდი რაღაცეები მოიტანა ჩემ ცხოვრებაში. 22 წელს ვიყავი, როცა მივხვდი, რომ ღმერთი არსებობდა, მაგრამ იმან რომ მივხვდი, რომ ღმერთი არსებობდა, კარგი არაფერი არ მოიტანა ჩემ ცხოვრებაში პირიქით. უფრო ცუდი მოიტანა ამან, იმიტომ რომ გაჩნდა შიში, თუ ღმერთი არსებობს, მე როგორ ცხოვრობ. და ამ შიშმა თვითმკვლელობამდე ამის მიმიყვანა. ძალიან ხშირად მიფიქრია თავის მოკვლამდე. მეთქი, რა აზრი აქვს ჩემ ცხოვრებას? რისთვის ცხოვრობ საერთოდ ამ დედამიწაზე? მე მადლობას უხდი ღმერთს იმისთვის, რომ ღმერთმა შემიწყალა. მადლობას უხდი ღმერთს იმისთვის, რომ დღეს აგვდგევარ და აქ ვარ. მაგრამ 1993 წლის 13 მაისს მივიღე გადაწყვეტილება, როცა წყალში შევდიოდი მოსანათლად. თელი სხეული მიცახცახებდა. განცდისგან, იმიტომ რომ ვიცოდი, რომ ზეცა და ზეციერი ანგელოზები ხედავდნენ ამ გადაწყვეტილებას. მიწა და მასზე მცხოვრები ადამიანები ხედავდნენ ამ გადაწყვეტილებას. ჯოჯოხეთი და იქ მყოფი დემონები ხედავდნენ ამ გადაწყვეტილებას. და მე ვამბობდი ღვთის წინაშე, მე მართლა ესეთი ლოცვა მქონდა. მე ვამბობ ღმერთო, თუ ცოცხალი ვიქნები, თუ ვიცოცხლებ ამ დედამიწაზე, მე შენი მსახური უნდა ვიყო. თუ ვიცოცხლებ ამ დედამიწაზე, მე შენ უნდა გემსახურო და როცა ძნელი დრო დგებოდა ჩემ ცხოვრებაში და რაღაცა უნდა გადამეწყვიტა, მე აშკარად მქონდა ერთხელ ძალიან რთული მომენტი იყო და უნდა გადამეწყვიტა რაღაცა. ჩემ გულში მეც მოდახმა, ცოცხალი ხო ხარ? ცოცხალი ხო ხარ? ესე იგი ყველაფერი წინ არის. თუ ცოცხალი ხარ, ესე იგი ყველაფერი წინ არის. ხო არაფერი არ დამთავრებულა. შენ გონი საერთოდ განსაცდელს არ უნდა უყურო იქიდან, განსაცდელს უნდა უყურო მომავლიდან. იმიტომ რომ თუ ღმერთი შენთან არის და გწამდეს რომ ღმერთი შენთან არის ყოველთვის, ყველა განსაცდელი გაივლის. თუ მის მოსმენას შეძლებ. თუ მის მოსმენას შეძლებ. თუ მის ხმას გაიგებ. თუ ნაბიჯებს ინერციით კი არ გადადგავ, თუ ემოციას კი არ აყვები, თუ გაბრაზებას კი არ აყვები, უბრალოდ თუ ღმერთს მოусმენ, თუ შეძლებ მას მოусმინო, ყველა განსაცდელი ჩაივლის. შენ წინ აღმდგომი ყველა ბარიერი დაიმსხვრევა და შენ წინ აღმდგომ მომართული ყველა იარაღი დაიმსხვრევა და გაუნებელ ყოფილდება. იმიტომ რომ ღმერთი ჩვენსკენ არის და ღმერთი არ არის ჩვენს წინ. ამიტომ ნათლობა, მე დღეს მინდა ნათლობაზე ვილაპარაკო. ნათლობა არ არის უბრალო რაღაც. ზოგიერთ მა იმდენად გაუბრალოა ნათლობა, რომ ეს აბაზანა გეგონება. ნათლობა არ არის წყალში დასველება.
ნათლობა სასიცოცხლო მნიშვნელობის გადაწყვეტილება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი ჩვენ ცხოვრებაში და თქვენ ცხოვრებაში. Და ვინც მონათლულები ხართ, კარგი იქნება, კვლავ დაბრუნდეთ უკან რწმენით და განაახლოთ თქვენი შეხედულებები და თქვენი წარმოდგენები ნათლობაზე. Იმიტომ რომ მე სხვისთვისაც კონდეთ სათქმელი. Და ვინც მოსანათლი ხართ კიდე, დღეს იფიქრეთ ამაზე. Რა მნიშვნელობა აქვს ამას თქვენ ცხოვრებაში. Მოდი დავიწყოთ, გადავშალოთ მარკოსის სახარების მე-16 თავის მე-16 მუხლი. Მოდი მე-15 მუხლიდან წავიკითხოთ აქ წერია. უთხრამათ წადით მთელ ქვეყნიერებას და ყოველ ქმნილებას უქადაგეთ სახარება. ვინც ირწმუნებს და მოინათლება გადარჩება. ხოლო ვინც არ ირწმუნებს, მსჯავრდებული იქნება. წერილი ლაპარაკობს პირდაპირ. ეს არის ამ მუხლს ხვანაირად ბიბლიაში დიად დავალებას ეძახიან. ქრისტემ დაავალა მოციქულებს, წაიდა ყველას უთხარითო. ყველამდე მიიტანეთ ეს ამბავი. ყველას უქადაგეთ, ყველას უთხარით. და იქნებიან ადამიანები, ვინც ირწმუნებენ და მოინათლებიან. ვინც ირწმუნებს და მოინათლება. მოდი აქ ცოტა შევჩერდები და მინდა განსხვავება გავაკეთოთ იმ ნათლობას შორის, რაცაც დღეს საქართველოში ნათლობას ეძახიან და იმ ნათლობას შორის, რაც უნდა შესრულდეს. ის ნათლობა, რაც დღეს ისტორიულ ეკლესიაში ხდება და ეს არ არის, იცი, მე არავის გაკრიტიკება არ მინდა, ეს წლების განმავლობაში, საუკუნეების განმავლობაში დაგროვდა ეს და მოხდა გადახვევა, მცირედი გადახვევა თავიდან და შემდეგში უკვე დღესდღეობით ეს უკვე ძალიან სერიოზულ პრობლემად იქცა. იქ ნათლობა სრულდება ასე, ნათლოვენ პიროვნებას, ვისაც არ შეუძლია რწმენა, ნათლავენ ჩვილებს, ვისაც არ შეუძლია ირწმუნოს. და ამბობენ მოინათლება და მერე ირწმუნებს. იმიტომ რომ ნათლობა არის საიდუმლო, ეს ნამდვილად არის საიდუმლო. ოღონ საიდუმლო არა იმ გაგებით, რასაც ისინი აგებენ, რასაც ისინი ამბობენ. ისინი თვლიან, რომ როცა ნათლობა სრულდება ეკლესიაში, როცა ნათლობას ასრულებს ხელდასმული პიროვნება მართლმადიდებელ ეკლესიაში, ამ დროს ზეციდან თვალისგან უხილავად, ზეციდან გადმოევლინება ღმერთის მადლი და მონათლული პიროვნება. მიუხედავად იმისა, წამს თუ არ წამს, თუ როგორია, თუ რა არის, იწერება სიცოცხლის წიგში. მაგრამ როცა ასეთი პიროვნება იზრდება და ათეისტი ხდება, მაშინ რა ხდება, ამუეწერება? აბა ჩაწერას რა აზრი ქონდა მაშინ? აი ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. იცით, რატო ამბობს მახარობელი მარკოზი? ვინც ირწმუნებს და მოინათლება გადარჩება. მოდი რეალურ ცხოვრებაში, ფიზიკურ ცხოვრებაში შევხედოთ. ბავშვი ჯერ დაბადების მოწმობას იღებენ და მერე იბადება? თუ არ დაბადებულა დაბადების მოწმობას, ვისთვის აიღებ? დაბადების მოწმობა არის იურიდიული დადასტურება, რომ ბავშვი დაიბადა. თუ არ დაბადებულა დაბადების მოწმობას არავინ არ მოგცემს და თუ აიღებ კიდე წყალბი იქნება. გახსოვთ ქართული ანდაზა არის, ბავშვი არ დაბადებულა აბრაამს არ ქმებდნენ. სწორედ ესე არის. საჭიროა რომ ადამიანი იშვას, რომ მერე იურიდიულად დადასტურდეს და გაფორმდეს, რომ ის ადამიანი იშვა. განად როცა დაბადების მოწმობას იღებს, მაშინ იბადება ადამიანი, არა? რომ დაიბადა, ეხლა იურიდიულად კანონის დონეზე ამბობენ, რომ ის ნამდვილად დაიბადა. ამადამ დღეს, ამადამ წელს, ამადამ საათს, ამადამ თვეს დაიბადა ის. და ამას ვადასტურებ ჩვენ, რომ ის დაიბადა. დედამიწაზე ღმერთის წარმომადგენლობა, ეს არის ეკლესია. ზეცაში ჩვენი წარმომადგენელია ქრისტე და ამ დედამიწაზე ჩვენ ვართ მისი წარმომადგენელი. და როცა ადამიანი იშვება ზეციდან, ეკლესია ადასტურებს და ეკლესია აცხადებს, რომ ეს ადამიანი ნამდვილად იშვა. ეს ადამიანი ნამდვილად დაიბადა. და ეს არის ნათლობა. დიდება ღმერთს. ამიტომ ამბობს მარკოზ მახარებელი, ვინც ირწმუნებს და მოინათლება გადარჩება. მაგრამ მარკოზი არ ამბობს ამას. მარკოზმა უბრალოდ ქრისტეს სიტყვები გაიმეორა და თქვა, იესო ქრისტემ თქვა ეს.
წადით მთელ ქვეყნიერებაზე, ყოველ ქმნილებას უკადაგეთ სახარება და ვინც ირწმუნებს და მოინათლება, გადარჩება. მოდი აქ მინდა ცოტა გავჩერდე და გითხრათ, რას ნიშნავს წადით მთელ ქვეყნიერებაზე და ყოველ ქმნილებას ისა უკადაგეთ სახარება? სახარება რა არის? Сахареба რა არის? Როგორც ჩვენ ვიცით რა არის сахареба, მათე მარკოზი, მაგრამ сахареба არ არის მარტო ის, რაც დაწერილია. Სიტყვა сахареба ნიშნავს კეთილ უწყებას და რა არის ეს კეთილი უწყება? ჩვენ შეგვიძლია ეს კეთილი უწყება რამდენიმე მუხლში გადმოგცეთ და რამდენიმე მუხლში გითხოთ. Მაგალითად. გალატელების მესამე თავის 13-ე მუხლი. ქრისტემ გამოგვისყიდა რჯულის წყევლისაგან და გახდა წყეული ჩვენს ნაცვლად. რადგან დაწერილია წყეულია ყველა დაკიდებული ძელზე. რათაო აბრაამის კურთხევა რწმენით იყოს წარმართებზეც. დიდება ღმერთს. Კიდე გავიმეორებ, ქრისტემ გამოგვისყიდა რჯულის წყევლისაგან. მოდი აქ ცოტა გავჩერდე და თქვა, რა იყო რჯულის წყევლა, რა რჯულის წყევლაზეა ლაპარაკი? იმიტომ რომ წმინდა წერილი ამბობს, წყეულია ყველა, ვინც რჯულს არ ღვევს. ებრაელები კი არა მარტო, ყველა. წყეულია ყველა ადამიანი, ვინც რჯულს არ ღვევს. რჯულს ჰქონდა 4 ძირითადი მოთხოვნა, იცით? ეს უკვე ძალიან ხშირად გვითქვამს. რა იყოს პირველი? რჯული უნდა აღსრულებულიყო მთლიანად. რჯული უნდა აღსრულებულიყო ყველგან. რჯული უნდა აღესრულებინა ყველას და რჯული უნდა აღსრულებულიყო ყოველთვის. არ შეიძლებოდა ერთი მცნება დაგერღვია, 99 დაგეცვა, არა. საკმარისი იყო მცირედიც კი დარგო მთელი რჯული ისე ირღვეოდა. საკმარისი იყო ერთ ადამიანს დაერღვია, ის ყველასთვის დარღვეული იყო. გამოსავალი რა შეიძლება? პავლე მოციქული პირდაპირ ამბობს რომაელების წერილის მე დღეს გირჩევთ, რომ სახში რომ მიხვალთ, რომაელების წერილის მე-7 მე-8 თავები კარგად წაიკითხეთ. და კი არ წაიკითხოთ მარტო, დაჯექი და ამოწერეთ ისა მუხლები თქვენთვის, გამოიკვლიეთ. პავლე მოციქული ამბობს რჯული უწმინდური კი არ არის, რჯული წმინდა. ის ღმერთისგან არის და როგორ შეიძლება ღმერთისგან მოწებული რამე უწმინდური იყოს? რჯული კი არის წმინდა, მაგრამ მე ვარ ცოდვილი. მე ვარ ცოდვას მიყიდული. მე არ შემიძლია რჯულის შესრულება, იმიტომ რომ რჯულს კი აქვს მოთხოვნა, მაგრამ ცოდვა ცხოვრობს ჩემში და მე მახეში ვარ გაბმული. ვერაფერს ვერ ვაკეთებ. რჯულმა პირიქით უფრო ცოდვილი გამხადა, იმიტომ რომ რჯულის სინამდვილეში მაგისთვისაც იყო მიცემული, რომ ადამიანს დაენახა, რომ ის ცოდვილი იყო. გასაგებია? ამიტომ ამბობს გალატელებს, რჯულმა გამოგვისყიდა, ქრისტემ გამოგვისყიდა რჯულის წყევლისაგან. როგორ? თვითონ გახდა ჩვენს ნაცვლად წყეული. მეორე კორინთელების 5:21. ვინც ცოდვა არიცოდაო, ასე წერია, ჩვენთვის გახდა ცოდვად, რათა ჩვენ მასში გამხდარიყავით ღვთის სამართლიანობა. ვინც ცოდვა არიცოდა, მან არიცოდა ცოდვა. მასში არ იყო ცოდვის თესლი. მასში არ იყო ცოდვის ბუნება, მასში არ იყო ცოდვის ნატამალი. მან არიცოდა ცოდვა ბუნებრივად. ჩვენ ბუნებრივად ვიცით ცოდვა. ჩვენ არ გვჭირდება ვინმე ცოდვა გვასწავლოს. ეს ბუნებრივად ვიცით. ჩვენ, იცით, მოდი ერთ ჭეშმარიტებას გეტყვით, მე დავიბადე. ცუდი არაფერი გამიკეთებია. გაგიგიათ ესეთი გამოთქმა ბავშვებზე ამბობენ ხოლმე ანგელოზია. ბავშვს ცოდვა არ აქვს. მართალია, ბავშვს მართლა არ აქვს ცოდვა. თავის ცოდვა არ აქვს. ჯერ პატარა არის სხეულით, მისი სხეული იმდენად პატარა, რომ ვერ ასწრებს ცოდვის ჩადენა არ შეუძლია. როგორც, მაგრამ როგორც კი დრო გავა და სხეული მიაღწევს რაღაც კონდიციას, ის დაიწყებს ცოდვის ჩადენას და რატომ ცოდვა ცხოვრობს მასში, იყოს ეს თავის ცოდვა, ბავშვს არ აქვს ცოდვა, თავისი, მაგრამ მას აქვს ადამიანის ცოდვა. მას აქვს წინაპარის ცოდვა. იმიტომ რომ დედამიწაზე ვინც დაბადებულა, ყველა ადამიანია. ყველა ადამიანის ბუნებით დაიბადა. ყველა ადამიანისგან დაიბადა, ჩვენ ადამიანის შთამომავლობა ვართ. ადამია ჩვენი დიდი წინაპარი და ადამიანის მარო გახსნა ცოდვის კარები, ადამიდან გადავიდა ეს ცოდვა ყველაში, რომელების მეხუთე თავი. რომელების მეხუთე თავი. მე-12 მუხლი. მოდი გადაშალეთ და ნახეთ. რომელების 5:12. ზუსტად ამაზე აქ ლაპარაკი. ამიტომ როგორც ერთი ადამიანის მიერ ცოდვა შემოვიდა ქვეყნიერებაზე, ხოლო ცოდვის მიერ სიკვდილი, ასევე სიკვდილი გადავიდა ყველა ადამიანში, იმიტომ რომ ყველამ შესწოდა ამაში, ვიში, ადამში.
იმიტომ რომ ჩვენი წინაპარი ადამი არის და ადამმა რო შესოდა ეს სოდვა გადავიდა ყველაში და ვინც კი დაბადებულა ამ დედამიწაზე დედაკაცისა და მამაკაცისაგან სხვანაირად არავინ არ იბადება სხვა გზით დაბადებული დედამიწაზე არ არსებობს ერთადერთი იყო და ეს იყო ქრისტე სხვა ვინც დაიბადა ამ დედამიწაზე ადამიდან დღემდე დედაკაცისა და მამაკაცისაგან ყველაში გადავიდა ეს და რა არის ეს სოდვა ცოდვილი ბუნება მე დავიბადე ცუდი არაფერი გამიკეთებია მაგრამ დავიბადე ცოდვილი პატარა რომ იყურებდნენ ყველას ანგელოზი ვეგონე მაგრამ რო გავიზარდე დემონი დაინახეს და საიდან გაჩნდა ეს დემონი იცი სასწაული რა იყო იცი 14 წლის რო გავხდი გადავწყვიტე დამოუკიდებლად მეცხოვრა მივედი სახში და ვთქვი რომ მე სამხატროში უნდა ჩავობა რომ მეთქი თბილისში კი ბატონო სკოლაში რომ მივედი და ვთქვი რომ საბუთები მიმაქვს გაგიჟდნენ დაეხვინენ ჩვენსა ჩემშობლებს სად მიგყავს ეს ნებისმიერი უნივერსიტეტის კარებში აღებს ორი წლის მერე ციხის კარები შევაღე და იცი რა იყო ყველას უკვირდა საიდან ეს დემონი ამ ანგელოზში ეს დემონი მანამდე ნაცხოვრობდა ჩემში უბრალოდ მანამდე საშუალება არ ქონდა გამოჩენილიყო როგორც კი საშუალება მიეცა მაშინვე გამოჩნდა ეს დემონი ცოდვილი ბუნება ეს დემონი ადამის ბუნება ძველი კაცი ეშმაკისგან ცდუნებული მისგან აღძრული გასაგებია და ეს ყველა ადამიანში ცხოვრობს ზოგში რას ავლენს ზოგში რას არიან ადამიანები არც ეწევიან არც ვავენ არც ლოთობენ რა ვიცი სხვა რამე მაგრამ არიან ამპარტაუნები მაგრამ არიან მშობლების ურჩინ არიან სხვა რაღაც რა მნიშვნელობა აქვს ცოდვა არის ცოდვა იცი ყველა ხე ერთნაირ ნაყოფს არის ხავს სხვა ნაყოფს ისხავს მსხალი სხვა ნაყოფს ისხავს ქლიავი მაგრამ ნაყოფს ყველა ხე ისხავს ასევე ის ცოდვის ბუნება რაც ჩვენში ცხოვრობს ადამის მეშვეობით იმას ყველა ადამიანში სხვადასხვა ნაყოფი აქვს ზოგში ერთი ზოგში მეორე მაგრამ თუ ის ხე არის ნაყოფიც აუცილებლად იქნება არ აქვს მნიშვნელობა ყველაზე დიდი დამახასიათებელი თვისება ცოდვილი ბუნებისა იცით რა არის ის რო შენ ადამიანი ხარ ადამიანი რო ხარ ეს არის ადამიანობა უკვე ნიშნავს ღმერთისადმი ურჩობას იმიტომ რომ ღმერთი აფთხილებდა ადამს და ეუნეოდა კეთილისა და ბოროტის შემეცნების ხისაგან არ ჭამო რადგან როგორც კი შეჭამ მოკვდები როგორც კი შენ დაიწყებ კეთილისა და ბოროტის გარჩევას ღმერთის გარეშე იმიტომ რომ კეთილისა და ბოროტის გამრჩევი სინამდვილეში ღმერთია და როგორც კი შენ დაიწყებ კეთილისა და ბოროტის გარჩევას შენ ღმერთს ხდები და კვდები სინა აბარა უნდა გააკეთო არ გჭირდება შენ კეთილისა და ბოროტის გარდა შენ უნდა ირწმუნო შენ ღმერთს უნდა დაეკითხო იმიტომ რომ მან იცის ხვალინდელი დღე მან იცის მომავალი მან იცის ყველა შენ 10 წუთის მერე არ იცი რა იქნება ჩვენ კი გეგმავთ ჩვენ ცხოვრებაში რაღაცებს მაგრამ შენ არ იცი რა იქნება იცი მექსიკაში მოხდა ძალიან დიდი მიწისძვრა რამდენიმე ასეულია უკვე გარდაცვლილი რო ცოდნოდათ ამ ადამიანებს რომ მიწისძვრა მოხდებოდა ვინმე გაჩერდებოდა სახლებში ყველა გაიქცეოდა, ყველა გავიდოდა, მაგრამ არავინ არ იცოდა. შენ არ იცი 10 წუთის მერე რა იქნება, მაგრამ ღმერთმა იცის 10 წუთის მერე კი არა, 10 საუკუნის მერე რა არის. ღმერთმა ის იცის. ამიტომ ჩვენ რა გვჭირდება? არ გვჭირდება მკითხაობა, ხვალ რა იქნება, დაეკითხე ღმერთს და გეწოდინება. ეს არის რწმენი ცხოვრება. ადამიანი რო ხარ, ეს რას ნიშნავს, იცი? შენ კეთილისა და ბოროტის გარჩევის ხისგან ჭამ. შენ თვითონ წყვეთ შენ ცხოვრებაში და ეს არის ყველაზე დიდი დანაშაული. ეს არც მკვლელობა და არც ქურდობა. ღმერთზე დაუმორჩილებლობა, ეს არის დანაშაული. და ქრისტემ გამოგვისყიდა, მან არ იცოდა ცოდვა და ცოდვილი გახდა ჩვენთვის. მოდი გადავშალოთ რომაელების მერვე თავი. 22 მუხლიდან წავიკითხავ, რომაელების მე-17 თავის 22 მუხლიდან. ვინაიდან პავლე მოციქული ამბობს, შინაგანი ადამიანის მიხედვით მე სიამოვნება ღმერთის ჯული. კი მინდა რომ ღმერთს ვასია, კი მინდა რომ ღმერთი მწამდეს, მინდა რომ ღმერთი მიყვარდეს. მაგრამ ის მის კითხვა შემიძლია? კი მინდა რომ მიყვარდეს. მინდა მას დავემორჩილო, მინდა იცი ღვთისმორჩილი გავხდე, მაგრამ შემიძლია? ილია ჭავჭავაძის განდეგილი წაკითხული გაქვთ? ჩვენ სკოლაში გვასწავლიდნენ. კაცი რომ განერიდა ყველაფერს და წავიდა მთებში, ეგონა რომ მაგრამ ის დემონი შენში ცხოვრობს. და იმას თუ შენი ღბავ დღეს როგორც კი საშუალებას მისემ ხვალვე იჩენს თავს აკაც ეს ეწერია შინაგანი ადამიანის მიხედვით მე სიამოვნება ღმერთის ჯული მაგრამ
ნახეთ პავლე რა აღმოაჩინა თავის თავში. აი ეს დემონი დაინახა, რაზედაც მე წეხამ ლაპარაკობდი. Მაგრამ ჩემს ასუებში ვხედავ სხვა კანონს, რომელიც წინააღმდეგობას უჭევს ჩემს გონებას, მე რომ მინდა ის მე ის შე რო გინდა არც არ წერია. Შენ არავინ გეკითხება. ისო წინააღმდეგობას უწევს ჩემს გონებას, გონების კანონს, მხდის ჩემს ასუებში მყოფი ცოდვის კანონის ტყვედ. Და მე ამბობს, უბადრუკი ადამიანი ვარ, ვინ დამიხსნის ამ სიკვდილის სხეულისაგან. უბადრუკი ვარ, იმიტომ რომ ვერაფერს ვერ ვაკეთებ. კარგის გაკეთება მინდა, ბოროტი გამომდის. იმიტომ რომ მე არ ვაკონტროლებ, იმიტომ რომ მე კი არ ვცოდავ, ცოდვა რომელიც ჩემშია, ის მაკეთებინებს ამას ყველაფერს. მე კი მინდა ღმერთს ვემსახ და იცი ტყვეობა იცი რა იყო? ებრაელი არ იყო 400 წელი ტყვეობაში ეგვიპტეში. მათ ვინ ეკითხებოდა რას გააკეთებდნენ? მათ ეუბნოდნენ, შენ ეს უნდა აკეთო და დადიქიხლა ზილე ალიზი და გააკეთე აგურები. თქვენ მეტი არაფერი არ შენ მეტ მონას არ აქვს სახელის და გვარის გარდა თავისი არაფერი არ აქვს. ესეცით, როცა ცოდვის მონახარ, შენ კი არაკეთებ. ცოდვა რომელიც შენშია, ის გაკეთებინებს. მაგრამ მაინც შენ აკეთე, ცოდვა თავისთავად არაფერს არაკეთებს. ცოდვა არის, იცი როგორ? ცოდვა არის უხილავი. ცოდვა შედის ადამიანში და ადამიანი აკეთებს ყველაფერს, როგორ მისგან აღძრული. გასაგებია? აი მე ახლა რაღაც ფორმა ჩავიცვა. უბადრუკი ადამიანი ვარ, ვასალაპარაკო, ვინ დამიხსნის? და მერვე მუხლი ესე, მერვე თავი ესე იწება. ამიტომ ახლა ახალი ამბავი, კეთილი უצება, сахарება, აი ეს არის сахарება. ამიტომ ახლა არავით არ იმის ჯავრდადება არ არის მათზე, რომლებიც ქრისტე იესოში ცხოვრობენ არა ხორციელად, არამედ სულიერად. რამე თუ სიცოცხლის სულის ჯულმა ქრისტე იესოში გამანთავისუფლა მე ცოდვისა და სიკვდილის მონობისაგან. სიცოცხლის სულის ჯული, რა არის ეს სიცოცხლის სულის ჯული? რა არის სიცოცხლის სული? და სიცოცხლის სულს აქვს თავის კანონი, თავის რჯული. და ამ სიცოცხლის სულის ჯულმა ქრისტე იესოში გამანთავისუფლა მე ამ ცოდვისა და სიკვდილის მონობისაგან. როგორ? როგორ გამანთავისუფლა? მესამე მუხლი. ვინაიდან რა კი ვერ შეძლო ხორცის მიერ დაუძლურებულმა სჯულმა, და აქ აზრი თითქოს თავდება, მძიმეა დასმული. მე დამაინტერესა, რა ვერ შეძლო ხორცის მიერ დაუძლურებულმა სჯულმა? რა ვერ შეძლო? ჩემი გარემონტება. სჯული იყო მისთვის, რომ მე გავერემონტებინე. გასაგებია, მაგრამ ან ვერ შეძლო და ვერ შეძლებდა. იმიტომ რომ რჯული სინამდვილეში ჩემს გასარემონტებლად არისო. რჯული იმიტომ იყო, რომ მე დამენახა, რომ ჩემი გარემონტება შეუძლებელია. მე უნდა დამენახა ჩემი უბადრუკება. მე უნდა მეთქვა პავლე მოციქულივით, ვინ დამიხსნის, რამე შველება, მე ცოდვილი ვარ. გასაგებია? ედემის ბაღში რა მოხდა? მაგალითად მე გუშინ ხაშურში ვლაპარაკობდი ამაში. ედემის ბაღში ძალიან ბევრმა ადამიანმა დამისვა შეკითხვა, რა საჭირო იყო ამ ხელა დრო? მომხდარიყო გამოსყიდვა ედემის ბაღში. ძალიან კარგი იყო. ლოგიკურად თუ ვიმსჯელებთ, კარგია. ხო შეიძლებოდა ედემის ბაღშივე მომხდარიყო გამოსყიდვა? შეიძლებოდა თეორიულად, მაგრამ პრაქტიკულად ვერანაირად. იმიტომ რომ როცა ღმერთი მოვიდა ედემის ბაღში შეცოდების შემდეგ და ეძახის ადამს ადახარ. ღმერთი ვეღარ ხედავს ადამს, განა ადამს ვერ ხედავს ფიზიკურად. ადამი ადამი აღარ არის, ის უკვე ცოდვა. მან ცოდვას გაუხო კარები. და ღმერთი ამს ადამს ადახარ, ადამს ადახარ. ადამი დამალულია ბუჩქებში. ღმერთს გაურბის. მანამდე ღმერთთან მიდიოდა. მისთან დასრებაში იყო. ცოდვის მერე ღმერთს გაურბის, ღმერთი მოვიდა, ადამი გაიქცა. ადამიანი შიშველი ვარ, ვინ გითხრა რომ შიშველი ხარ? რატო ხარ შიშველი? ვინ გაგხადა? ვინ გითხრა რომ შიშველი ხარ? სინამდვილეში შენ არ უნდა იყოს შიშველი. იმ ხიდან ჭამე მე რომ გითხარი. კეთილისა და ბოროტის გარჩევა დაიწყე, ღმერთის დიდებამ დაქტოვა, ამიტომ ხარ შიშველი. სადა ხარ? იმ ხიდან ჭამე მე რომ აგეკძალე. და ადამი ამბობს, იმას კი არა ღმერთო მაპატიე, ცოდვილი ვარ. ღმერთო ცუდ მდგომარეობაში ვარ. ღმერთო მადლი მჭირდება, წყალო, ამას კი არ ამბობს. ადამი ამბობს, რა ჩემი ბრალია? შენ არ შექმენი ევა? შენ რო შექმენი ევა, იმან მაჭამა და მეც ვჭამე. ევას მიუბრუნდა. ევა ეს რა გააკეთე? რა ჩემი ბრალია? შენ არ შექმენი გველი? აი მაგან მაცდუნა.
ხედავთ, ადამი ვერ ხედავს თავის მდგომარეობას. ადამი ვერ ხედავს ცოდვილ მდგომარეობას. ცოდვარი, იცი, ადამი რქები არ გაზდია. Arts მკვლელი არ გამხდარა. Arts ნარკომანობა არ დაუწყია იქვე. Arts ლოთობა არ დაუწყია, არაფერი. Ადამი ისე ვის ადამი იყო. Უბრალოდ ღმერთის ეშინოდა უკვე. ღმერთი კი აღარ უყვარდა. ღმერთისა უკვე ეშინოდა. Პანიკურად ეშინოდა. ღმერთთან ყოფნა აღარ შეეძლო გარბოდა მისგან. გასაგებია? Აი ცოდვის თვისება ეს არის. ცოდვა ესაიას 59 თავის მეორე მუხლი ამბობს თქვენმა ცოდვებმა გაგმიჯნათო თქვენი ღმერთისაგან რომ აღარ ეხილაო თქვენი სახე პირიქით რომ აღარ გეხილათო მისი სახე როცა ადამიანში ცოდვის ბუნება არის ის მას არ შეუძლია ღმერთთან ყოფნა ის გარბის ღმერთისგან ადამიანს გარბოდა ღმერთისგან ეს იყო ყველაფერი მაგრამ ცოდვა მასში ეს ვირუსი მოხდა მასში არა და თავიდან ის ვირუსია უბრალო, მაგრამ ეს ვირუსი რომ განვითარდება ადამიანით, თავის თავს აღარ აკონტროლებს და სხვის ჭამას იწყებს. ასე ვიაც ცოდვაც. თავიდან არაფერი არ გემჩნევა. არაფერი არ არის ეს. უბრალოდ ღმერთს გეშინია. მეტი არაფერი. რაღაც პანიკური შიში გაქვს ღმერთის. და მეტი არაფერი. ისეთი არაფერი არ არის. მაგრამ როგორც კი ეს ცოდვა მიაღწევს თავის ეს ვირუსი მიაღწევს რაღაც მდგომარეობას ადამიშვილი კაინი მკვლელი გახდა. ვინ ასწავლა კაინს მკვლელობა? ვინ ასწავლა კაინს მკვლელობა? სულ რაღაც რამდენიმე თაობის იქით. მეფე ნიმროდი. ცნობილი მეფე ბაბილონის. მან გადაწყვიტა და თქვა: მოდი ავაშენოთ გოდოლი, რომ ცასმიწვდეს მისი წვერი. რა შეგჭირდება ღმერთი? და ეს იქნება ნიშანი, რომ ჩვენ დიდიერი ვარ და დიდი თაობა ვარ და არასოდეს არ დავიშალოთ. მეფე ნიმროდს გამოსახავენ დღესაც არწივის თავით. მას ეგვიპტურ მითოლოგიაში ეძახიან რას? მზის ღმერთს. ყველა შემეცნების, მაგალითად, მასონურ ისა კულტურაში არის თვალი, ეს ნიმროდის თვალია. ყველაფრის მხედველ თვალს ეძახიან მას. ამერიკულ დოლარზე არის გამოსახული სხვათაშორის. რატო ვლაპარაკობ ამას? იმიტომ რომ ეს არის ცოდვის, მე მინდა ცოდვა დაგანახოთ. რატო არ მოხდა ედემის ბაღში გამოსყიდა? იმიტომ რომ ცოდვა არ იყო დანახული. ადამს მხსნელი არ ჭირდებოდა. ადამი ვერ ხედავდა მხსნელის საჭიროებას. და ღმერთმა გადაწყვიტა სამყაროსი შემოეტანა ვაქცინა, რომელიც ამ ფარულ ვირუსს ხილულს გახდიდა. 16 წელს ვიყავი დავადდი სიყვითლით, ბოტკინს რო ეძახია. ოღონ მქონდა ბ ვირუსი. ბ ვირუსი არ ჩანს გარეგნულად. ა ვირუსი ჩანს, ადამიანი ყვითლდება და ხვდები რომ მას ღვიძლთან აქვს პრობლემა. მე არაფერი არ მტკივ, არაფერი არ მქონდა, უბრალოდ კუჭი ამტკივდა. დავიწყე ბორჯომის სმა, არ გამიარა ერთი კვირა. კიდე რა ხან კუჭი ამოვირეცხე, ხან რა გავაკეთე, არაფერი არ გამიარა, არ გამივედი ექიმთან. ექიმა როგორც კი უთხარი ჩემი სიმპტომები, სასწრაფოდ ინფექციურში წადიო. მივედი იმას ყაზბეგზე იყო ხოლმე ინფექციური. და ექიმ მეუბნებ, ეხლა ვერთნებს გაგიკეთებთო და 15 წუთში უკვე ყველაფერი ისე გვეცოდინებაო. ნემსი გამიკეთეს, სარკეში ჩაიხედაო 15 წუთის მერე. სარკეში რო ჩავიხედე ლიმონისფერი ვიყავი. საშინელება და შენ რო არ მოსულიყავიო, კიდე საშინელება დაგემართებოდაო. იმიტომ რომ ეს არ ჩანს, ეს ისე ვითარდება, არ ჩანს. და ჯერ ისედაც დაგძამძიმეთ ვიყავი, დაგვიანებული მდგომარეობა მქონდა. და ქრონიკულში მქონდა უკვე გადასული და მადლობა მთელი ურწმუნო პერიოდი ამით ვიტანჯებოდი, მაგრამ მადლობა ღმერთს, ღმერთმა გამკურნა ამისგან. ასევია ცოდვაც. ეს ცოდვა არ ჩანდა, ადამი ვერ ხედავდა ამ ცოდვას. ადამს მხსნელი არ ჭირდებოდა, იცი ვის ჭირდება მხსნელი? ვინც ცოდვილია, მას ჭირდება მხსნელი. ვინც ცოდვილი არ არის, მას მხსნელი არ ჭირდება. ქრისტე მათ არ ჭირდებათ. იცი ქრისტე ვის? ქრისტე მოვიდა ვისთვის? ცოდვილებისთვის. იმუთეს წერია რომ ქრისტე მოვიდაო წუთისოფელში ცოდვილთა გადასარჩენად რომელთა შორის პირველი მე ვარ პავლე მოციქულიანოს ქრისტე არ მოსულა მართლების დასაცავად ქრისტე მოვიდა ცოდვილთა გადასარჩენად იმიტომ რომ მართლები დედამიწაზე არ ცხოვრობდნენ ასეთები არ იყვნენ ყველა ადამიანი ცოდვილი არის გასაგებია მაგრამ ვინც ვერ ხედავს თავის ცოდვილ მდგომარეობას მას მხსნელი არ ჭირდება მხსნელი მხოლოდ მას ჭირდება, ვინც ამას ხედავს. და ღმერთმა შემოიტანა დედამიწაზე, სამყაროში ღმერთმა გადაწყვიტა, შემოეტანა ვაქცინა, რომელიც ამ ფარულ ვირუსს ხილულს გახდიდა, ეს არის რჯული. ეს არის კანონი.
Arakatskala, Arimrusho, Arikots Rumotsme, Arindomosh, Rjulchi, Uxasos dati de Buleba. Marduara, Atims Nebarico. Uxasos dati de Buleba. Da Ramoktasinam Duleshi. Vigatse, Marjuli Gak Albes, the Gadatskwitas Rjul Sitsoudnen, Tumsa Itsouden Misat Procents. Vertski, Magram Ragamti Mat Procents Sitsouden, Quezor Julis, that's with Gomart debit. Magram. Ихунен синдисиери ადამიანები, როგორც მაგალითად პავლე მოციქური იყო, რო დააკვირდა რჯულს. პავლე მოს რჯული კარგია, მე ვარ უბადრუკი. Და რჯულმა, რომელიც სასიცოცხლოდ იყო მოცემული, პირიქით მომკლა. ცოდვა უფრო მძაფრად გამოაჩინა. Იმიტომ რომ რო არ სანამდე არ იყო არაკაცკლა, ცოდვა არ არსებობდა. Უკლავდი და მე არ ვიცოდი ეს ცოდვა იყო თუ არა. Მაგრამ როგორც კი მოვიდა რჯული ცოდვა, ოპ და ცოდვა გამოჩნდა. Rjulma gamuachina tsodva, rjulma quella muakcia tsodvis kvesh. Wahime, ubadruki adamiani var, rameshveleba, tsodvili var. Dakvi ari tsamali, des ari Kriste. Gasagebia, ai ra iqo rjuli, ai rato iqo rjuli. Kriste, Kristi ari mattvis, vinc tsodvas khedavs. Imito ro Kriste movida tsutisopelchi tsodvilta gadasarchenad. Dideba gmerts. Ekha daugurdit. Romaelebis mesame tavshi, merve tavshi, mesame mukhshi aseti rame tseria. Nakhet, vinaidan rakiver shedzlo khortsismier daudzlurebulma rjulma, chemi garemonteba, chemi gaketilshobileba, ghmertma muavlina tavisi dze, rjulma tavis sakme gaaketa, man tsodvili gamkhada. Anu tsodvili manamde viqavi, mara man gamuachina ro tsodvili viqavi. Ro davinakhi am tsodvis simdzapres bodishi da amqaralebuli ragatsa, chem shinaganshi. Da სიკვდილი მომინდა და იქვე არის და ახლა ნახეთ ღმერთმა მოავლინა თავისი ძე ცოდვილის ხეულის მსგავსად და ცოდვის გამო მსჯავრიდადო ცოდვას ხორცში ვის ხორცში ჩემ ცოდვას ქრისტეს ხორცში დადო მსჯავრი ღმერთმა რომაელების 6:6 მასთან ერთად ჯვარს ეცვა ჩვენი ძველი კაცი Christe hoets what you are. But a sinam duilish, yes, superikitari. Christe kiharets what you are. Mastaneta, chemizuelicatsiets what you are. Peter Christe, you are the rato unat smulo. Christe, Dana Shauli, Archaudenia, is some Udana Shaulu, Mashit Sodwis Natamali Arsebo, the rato mokuda is you are the marat, you are the chems gamuavida. Man sitsots legamitsuala. Romele is a Meuricon Televis Hutisos Dirty, Vinzari Sodao, Sodova. Is gakhta tsodvi chvens gamo, rata chven mashi gamqhtariqavit khutis samartlianoba. Romaelebis 6:6 kide ertkhel gavimeoreb. Mastan ertad juarts etsva chveni zveli katsi. Romaelebis 6:11. Me mukhlebs ktavazobt. Ik tseria, amitom chatvaleto tkveni tavebi tsodvistvis mkudrat da gmertistvis tsotskhlebat Khriste Iesoshi. Dideba gmerts. Khriste Iesoshi, Khristeshi mokhta. Chemi gamoskhidva. Christe mokuda chems natsulat da me meuneva sheni tsotskhle chems natsulat Galatelebis 2:20 Galatelebis 2:20-ში წერია მე აღარ ვცოცხლობ ქრისტე ცოცხლობს ჩემში და ის რო ახლა ცოცხალი ვარ მე კი აღარ ვცოცხლობ მე ვცხოვრობ ღვთის ძეში რწმენით იმიტომ რომ თუ სამართლიანობას ავიღებთ დაუკვირდები და სინდისიერად იმსჯელებთ ყველა გათვლებით მე ცოცხალი არ უნდა Махсос მონანიების მერე, ცოტახნის მერე რუსეთში ვაპირებდი წასვლას, რაღაც საქმეზე. Და მაშინ ჯერ კიდე საბჭოთა პასპორტები იყო და მე ჯარში არ ვარ ნამსახურები. Და პასპორტში უნდა მქონოდა აუცილებლად სამხედრო ბეჭედი, თორე არ გამიშვებდნენ ისე საზღვარზე. Და მივედი კომისარიატში, რომ ბეჭედი ჩაერთყათ. Კომისარმა გადმოიღო ჩემი საქმე, სადღაც თაროზე მოძებნა, უკვე საბჭოთა კავშირი აღარ არის, უკვე დამოუკიდებელი საქართველოა, მაგრამ მაინც გადმოიღო ეს საქმე, გადაფურცლა, გადაფურცლა, დახედა და სათვალეების ზემოდან გამომხედა ესე. მიყურებს. ეხლა მითხარი კაცურა თუ აღარ არის საბჭოთა კავშირი, რამდენი გადაიხადეო? რაში მეთქი? რაშიო და რაც აქ წერია? არაფერი არ გადამიხდია მეთქი. მე როგორ? რას მიმალავ ეხლა ეს ხუდრო? თქვი რამდენი გადაიხადე? არაფერი არ გადამიხდია მეთქი. Რას მელაპარაკებიო ესე მე უნდა რაც აქ წერია თუ ყველაფერი გჭირდაო შენი საფლავის ამჯერ უნდა იყოს გაკრასკულიო მე ვთქარი მართლა ეგრე იყო
მართლა ეგრე იქნებოდა რო ღმერთი არ ყოფილიყო. Რო ქრისტე არ ყოფილიყო მართლა მასე იქნებოდა. Მაგრამ ის რო იყო, მიტო შეიცვალა ყველაფერი. Მან სიცოცხლე გამიცვალა. Და ეს მარტო სიტყვები არ არის. Ის მოკვდა ჩემს ნაცვლად, რათა მე მეცოცხლა მის ნაცვლად. ქრისტიანობა არის ცხოვრება სხვისი სიცოცხლით. Და პავლე მოციქულია მას, მე აღარ ცოცხლობ, ქრისტე ცოცხლობს ჩემში და რო ცოცხალი ვარ, ცხოვრობ ღვთის ძეში რწმენით. Დიდება უფალ ღმერთს. Ეს არის არსი ქრისტიანობის. Ეს არის ფუნდამენტი, ამაზე შეიძლება დაუსრულებლად ველაპარაკოთ. Ამას ბიბლიურ ენაზე ქვია ზეციდან შობა. Ამას ბიბლიურ ენაზე ქვია ხელახლად დაბადება. იოანეს მესამე თავში ნიკოდემოსი რომ მივიდა ღამით იესოსთან, უთხრა რომ ვიცით რომ მოძღვარი ხარ. ღმერთისგან მოსული, იმიტომ რომ არავის არ შეუძლია ისეთი სასწაულებლი გაკეთება, როგორცაც ჩვენ აკეთებო. იესო ეუნება. Სულ სხვა იყო კითხვა და სულ სხვა იყო პასუხი. იესო ეუნება. ჭეშმარიტად ჭეშმარიტად გეუნები შენ, თუა მაღლი ხელახლად არის შვებიო. ვერც კი შეხვალ ღვთისასუფეველს, ვერც კი იხილავ, ვერც შეხვალ კი არავ. ვერც კი იხილავ ღვთისასუფეველს. ნიკოდემოს გაუკვირდა როგორ უნდა დავიბადო ხელახლა. Da iesveuneva sulisa khortsisagan shobili khortsia sulisagan shobili sulia chven davibadet adamisgan khortsisgan magram rogor davibadet khortsisgan aseve unda davibadot sulisgan da is razedats ekhla velaparake me monanieba ieso amis rtsmena ro ieso mokuda chems natsula da ekhla me unda vitsotskhlo mis natsulat rotsa es gavige იოანეს სახარება ამბობს პირველი თავის მე-13-მე-13 მუხლები ხოლო ყველას ვინც მიიღო იგი მისი სახელის მორწმუნეს მისცა ძალაუფლება გამხდარიყვნენ ღმერთის შვილები ვინ მიიღო იგი შენ მიიღე იგი შენ მიიღე შენ ირწმუნე მე ვირწმუნე მე მომეცა ძალაუფლება ჩემთვის სხვა არეალი გაიხსნა რომ ღმერთის შვილი გამხდარიყავი ხოლო ყველას აკარწერია ყველაზე ხოლო ყველას ვინც ეს ვინც ადამიანების გადარჩევას ახდენს ვინ ვინც მიიღო იგი ვინც მიიღო იესო ვინც ირწმუნა მათვის ახლა ხდება ის რაც 2000 წლის წინ მოხდა სულიწმინდას ეს გადმოყავს დღევანდელობაში და ქრისტე დღეს არის შენთვის ჯვარცმული შენს ნაცვლად და შენ იღებ მისგან გამართლებას და სიცოცხლეს დიდება უფალს ბიბლია ამბობს ვინც ირწმუნებს პირველი ეს არის პირველი მეორე დამოინათლება ნათლობა რაღა არის ნათლობა რა არის? ზეციდან შობა ხდება უხილავად, თვალისაგან უხილავად. ფიზიკური დაბადება ხდება ხილულად. ბავშვი ხილულად იბადება. მაგრამ ზეციდან შობა, ზეციდან დაბადება უხილავად ხდება. ეს არ ეხება ფიზიკურს, ეს ეხება შინაგანს. ეს სულიერი შობა არის, შინაგანი შობა არის. ის მე არ ვამბობ რომ ის აბსტრაქცია არის, არა, ის ძალიან რეალურია. ზუსტად რეალურია, მაგრამ გარეგნულად არაფერი არ იცვლება. გარეგნულად იგივე ადამიანი რჩები. რქები არ გეზდება და არც ფრთები. იგივე ადამიანი რჩები, მაგრამ შინაგანში ძალიან ღრმა გადაწყვეტილება, ძალიან ღრმა ცვლილება არის. მაგრამ გარეგნულად რჩები იგივე. რა არის ახლა ნათლობა? ნათლობა არის თვალიდან უხილავი ზეციდან შობის ხილული იურიდიული დადასტურება. გასაგებია? ნათლობა არის თვალისაგან უხილავი ზეციდან შობის ხილული დადასტურება. დიდება უფალ ღმერთს. როგორც ბავშვი დაიბადება და მერიაძლევენ დაბადების მოწმობას, ასევე ადამიანი იშვება ზეციდან და ნათლობა მისთვის არის როგორც დაბადების მოწმობა. რომ ეს ადამიანი შობილი არის. მოდი ერთი თანმიმდევრობა უნდა გავითვალისწინოთ, ძალიან მნიშვნელოვანია ეს. ქრისტე მოვიდა მოკვდა, დაიმარხა, აღდგა და ამაღლდა. ეს ხუთი რაღაც. კიდე გავიმეორებ, ქრისტე მოვიდა, მოკვდა, დაიმარხა, აღდგა და ამაღლდა. ხო არ ყოფილა ეს ქრისტე დაიმარხა, მერე მოვიდა, მერე აღდგა და მერე დამარხეს. ესე ხო არ ყოფილა? რა თქმა უნდა არა, ეს თანმიმდევრობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, ის მოვიდა, მოკვდა, დაიმარხა, აღდგა ამაღლდა დიდება ღმერთს. ეხა დაუკვირდით. როცა მოისმინე, ჩვენ ვისმენთ ქრისტეზე. მოვისმინე, ვირწმუნე, ვინათლები, უდაბნოში ხვდები. და აღთქმულამდე მივდივარ.
ქრისტე მოვიდა ჩემთვის და მე მოვისმინე მასზე. ქრისტე მოკვდა. რომაელების 6:11. ჩათვალეთ თქვენი თავები ცოდვისთვის მკვდრებათო და ღმერთისთვის ცოცხლებათ ქრისტე იესოში. რომაელების 6:4 ამბობს ძალიან ეს მუხლი მოინიშნეთ ყველამ. რომაელების 6:4 ამბობს ამიტომ დავიმარხეთ. მოდი გაიმეორეთ ეს სიტყვა ჩემთან და დავიმარხეთ. რა ვქენით? რატო დავიმარხე? თუ მკვდარს არ დამარხავ, მკვდარი ვინც მოკვდა თუ არ დამარხავ, ის უფრო მეტ პრობლემას შექმნის. მარტო თავისთვის კი არა, სხვებისთვისაც. აუცილებელი არის. თუ ადამიანი მოკვდა, ის უნდა დაიმარხოს. ბიბლია ამბობს, რომ ჩვენ დავიხოცენით ქრისტეში. კოლოსელების 3:3. თქვენ დაიხოცენითო და თქვენი სიცოცხლე დაფარულია ქრისტესთან ღმერთში. ეხლა უნდა დავიმარხოთ. ბიბლია ამბობს, ჩვენ დავიმარხეთო ქრისტესთან ნათლობით. ანუ ნათლობა ეს არის ძველი კაცის დამარხვა და ახლის აღდგინება. როგორც მამის დიდებით აღდგა ქრისტე, ჩვენ ვიაროთო სიცოცხლის განახლებით. დიდება უფალს. ეს არის ნათლობა. ნათლობა არის ძველი სიტყვა ნათლობა. მოდი ამას ვიტყვი ცოტას, იმიტომ რომ დრო გამოვიყენო. სიტყვა ნათლობა არის ბერძნული სიტყვა ბაპტო, რაც ქართულად ნიშნავს დამარხვას. ჩაფლობას, ჩაყვინთვას. აი მე რო ავიღო ახლა ეს ნივთი და ამ ჭიქაში ჩავფლა, ჩავყვინთო ამ წყალში. იქნება ბაპტო, ანუ მე წყალში ჩავფალე. ბაპტიზო არის იგივე ზმნა, ოღონდ უკვე პირში დაყენებული. პირველ პირში ესნა გნათლავ. იოანე მუთხრა იოანე უნეოდა ხალხს. მე წყლით გნათლავთ. მაგრამ ჩემს შემდეგო, ანუ მე წყალში გფლავთ. წყალში გმარხავთ, ასე ვთქვათ. მაგრამ მოდისო ჩემს შემდეგ მომავალი, რომელიცო თქვენ ჩაკფლავთ სულიწმინდაში. დიდება უფალს. ახიდან მოდის სიტყვა ბაპტისტი, ანუ მონათლულები. გასაგებია? სიტყვა ბაპტიზო ნათლობას ნიშნავს. წყალში ჩაფლობას ნიშნავს. როცა ადამიანი წყალში ეფლობა, რა ხდება? წყალი გარემოიცავს. მთლიანად. წყალი ახდენს მასზე ზემოქმედებას. როცა ჩვენ ვინათლებით, ყველგან წყალია. ხოლო როცა სულიწმინდა შეგვეხება, ის გარემოგვიცავს მთლიანად. მას ექნება ჩვენზე ზეგავლენა. კარგით. მე მინდა გითხრათ ამას ძალიან გაკვრით გეტყვით, რომ სულ 4 სახის ნათლობა არსებობს. პირველი ეს არის იოანეს ნათლობა, რომელიც პრაქტიკაში აღარ ხდება დღეს. ესე არ გაიგოთ, რომ ამას დღეს საკეთებენ. არა, იოანეს ნათლობა აღარ არსებობს. დღევანდელ პრაქტიკაში ეს ნათლობა არ სრულდება. ეს ხდებოდა ძველი აღთქმის დროს. იოანეს ნათლობის დროს ადამიანები მოდიოდნენ იოანესთან და ინათლებოდნენ და მას ჰქონდა ორი დამახასიათებელი ნიშანი. პირველი ცოდვების აღიარება და მეორე მონანიება. ისინი ინანიებდნენ რჯულის დარღვევის გამო ჩადენილ ცოდვებს. კონკრეტულ ცოდვებს. მაგრამ იოანეს ნათლობა ადამიანს ვერ ანთავისუფლებდა ცოდვის ბუნებისგან. გასაგებია? იოანეს ნათლობას ჰქონდა ორი დანიშნულება. პირველი, ადამიანები მოემზადებია ქრისტესთან შესახვედრად და ის უნდა გამხდარიყო ხიდი ძველი აღთქმიდან ახალ აღთქმაზე. იმიტომ რომ ეს ძველ აღთქმაში ხდებოდა. იოანე ნათლავდა უბრალოდ ადამიანებს. წყალში ისინი მოდიოდნენ, აღიარებდნენ თავის ცოდვებს და ცოდვების პატიების ნიშნად, რომ კონკრეტული ცოდვები ეპატიათ. წყალში ინათლებოდნენ. და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს ამზადებდა მან ქრისტესთან შესახვედრად. მაგრამ ქრისტიანული ნათლობა არ არის მარტო ცოდვების აღიარება, ცოდვების პატიება არ არის. ქრისტიანული ნათლობა არის, რომ ჩვენ მთლიანად მოვკვდით ცოდვისთვის. ჩვენ მთლიანად მოვკვდით ცოდვილი ბუნებისთვის. ქრისტეში, ქრისტე მოკვდა ჩემს ნაცვლად და მე მოვკვდი მასში და ის ცოცხლობს დღეს ჩემში. ამისი დადასტურება არის ქრისტიანული ნათლობა. გასაგებია? ძალიან დიდი სხვაობა არის. თუ იოანეს ნათლობა მარტო ნაყოფებს ანადგურებდა, ნაყოფებს წვეთდა, ასე ვთქვათ, ქრისტიანული ნათლობა თვითონ ცოდვის ბუნებას თიშავს, აუნებელ ყოფილებს. ცოდვის ბუნებას აუქმებს, უქმატოვებს მას, იმიტომ რომ ცოდვის ბუნება არ კვდება. ესე არავინ გაიგოს. ცოდვის ბუნება არასდროს არ კვდება. ცოდვის ბუნება რომ უკვდარიყო, ჩემი სიკვდილი აღარ იქნებოდა საჭირო. მაგრამ ის ბუნება არის, ის როგორ მოკვდება. მაგრამ იცით რა? ცოდვის ბუნება ჩემს გარეშე ვერ ცოცხლობს. ცოდვის ბუნებას მარტო მაშინ შეუძლია იარსებოს, როცა მე ვარ ცოცხალი. მე თუ მოვკვდი, ის უქმე ხდება.
ის გაუქმებულია. გასაგებია? პავლე მოციქული ამბობს, რომ ცოლიო დაკავშირებულია რჯულით ქმართან, სანამ ის ცოცხალია. თუ ქმარი და ცოლი მოკვდა, რჯული უქმდება. Კავშირი აღარ არის. Თუ ცოლი და ცოლისა და ქმრის კავშირი გამტკიცებულია აღთქმით, მაგრამ თუ ერთ-ერთი მოკვდა, მეორე მხარე თავისუფალია. Მას რო გათხოვდეს, მრუშობა დარჩაეთვლება. Ან ცოლი რომ მოიყვანოს ასეთმა, მრუშობა დარჩა. Სხვა შემთხვევაში მრუშობა. Ასევე პავლე მე შეადარა ჩემსა და რჯულის დამოკიდებულებას, ჩემსა და ცოდვილი ბუნების დამოკიდებულებას. Ის ბუნება და მე ერთი გზა მაქვს მისგან თავი დავიხსნა. Ან ის უნდა მოკვდეს ანმე, ის არასდროს არ კვდება, ის უკვდავია. ესე იგი მე უნდა მოკვდე მაშინ, მისგან რომ გამთავისუფლდე. Სწორედ ეს არის გამოსავალი. ამიტომ დავიხოცეთ მასთან სიკვდილში ქრისტესთან ერთად. ჩათვალეთ თქვენი თავები ცოდვისთვის მკვდრად, თუ ასე ჩავთვლით ჩემ თავს, ცოდვის ბუნება გაუქმდება. გასაგებია, ის გაუნებელ ყოფელდება. ის უმოქმედო გახდება. ჩემზე გავლენას დაკარგავს, იმიტომ რომ მე მკვდარი ვარ. მოდი ერთ პატარა ილუსტრაციას გეტყვით. კაცი რომელიც სვავდა, ეწეოდა, იგინებოდა, ილანძღებოდა, სცემდა, რამდენიმე საწუთის მერე მოხდა რაღაც. მისი ოჯახი შემოვიდა სახლში, ეს კაცი ზის სავარძელში, ხელში ბოლავს სიგარეტი, გვერდზე დგას დასალევი, მეორე ხელში უკავია შპრიცი წამლით, მაგრამ ერთი სხვაობა არის, მოკვდა. განაცოდვის ჩადენის საშუალებები აღარ არის. მკვდრები არ ცოდავენ. ეს უნდა იცოდეთ. მკვდარს არ შეუძლია ცოდვის ჩადენა. ადამიანი ცოდვას მხოლოდ სიცოცხლეში ჩადის. გასაგებია? ამიტომ ამბობს პავლე მოციქული, მე თუ მოვკვდები, მე აღარ ვცოდავ. თუ მკვდარი ვარ, აღარ ვცოდავ. თუ მკვდარი ვარ, ჩემზე ცოდვა კარგავს გავლენას. გასაგებია? ამიტომ ჩათვალეთო თქვენი თავები ცოდვისთვის მკვდრად, ღმერთისთვის ცოცხლებად. ქრისტეში მოვკვდი მე. ქრისტე რომ მოკვდა, იქ მოვკვდი მე. მე მკვდარი ვარ, როცა ცოდვასთან დგება საქმე. მე ვეუბნები, შენ ჩემზე არავითარი გავლენა, იმიტომ რომ მე მკვდარი ვარ. მკვდრები არ ცოდავენ. და ცოცხალი რო ხარ? აბა რა ცოცხალი? ეს მე არ ვარ, ეს ქრისტეს სიცოცხლეა. ეს ის არის. მე აღარ ვცოცხლობ, პავლე ამბობს. ქრისტეში მე მოვკვდი. ხოლო თუ ცოცხალი ვარ, ცოცხლობ ღვთის ძეში, რწმენით, დიდება ღმერთს. ეხლა მინდა გითხრათ ქრისტიანული ნათლობის 4 მახასიათებელი, 4 პირობა, რაც აუცილებელი არის ყველა ადამიანმა იცოდეს და გაიგოს. ნათლობისთვის აუცილებელი არწმენა. პირველი. რწმენა. მარკოზის 16:15-16. ვინც ირწმუნებს და მოინათლება გადარჩება. არ წერია პირიქით, ვინც მოინათლება მე ირწმუნებს. არა, ვინც ირწმუნებს და მეორე. ნათლობისთვის აუცილებელია მონანიება. საქმეების მეორე თავის 27-მე მუხლი. ჩემთან ერთად გადაშალეთ. საქმეების, მოციქულთა საქმეები, მეორე თავის 27-მე მუხლი. ეს რომ მოისმინეს გულზე მოხდა და უთხრეს პეტრეს და დანარჩენ მოციქულებს, როგორ მოიქცეთ კაცნო ძმანო? ხოლო პეტრემ უთხრა: მოინანიეთ, წერია პირდაპირ. მოინანიეთ და ყოველი თქვენთაგანი მოინათლოს იესო ქრისტეს სახელით, ცოდვების მისატევებლად და მიიღებს სულიწმინდის მადლს. ნათლობისთვის აუცილებელი პირობა, ეს არის მონანიება. სიტყვა მონანიება არნიშნავს სინანულს. სიტყვა მონანიება ამის ქართული, მოდი მოინიშნეთ ესეც თუ გინდათ. ბერძნული სიტყვა მეტანოიე. მეტანოიე არნიშნავს სინანულს. ამას არაფერი კავშირი არ აქვს სინანულთან. ეს ნიშნავს, რომ მიდიოდი ამ კურსით და რო შემობრუნდები 180 გრადუსით. საპირისპირო მიმართულებით. აი ეს არის მეტანოიე. ის მობრუნებას ნიშნავს. მობრუნება, გადაწყვეტილება. როცა იყავი ღვთის წინააღმდეგ, როცა მიდიოდი ცოდვის გზაზე და რომ მობრუნდები, ფიზიკურად ვერა. მე გარწმუნებ, რომ მობრუნების მერე შენ ცხოვრებაში კვლავ იქნება ცოდვა. მაგრამ ეს არის უმთავრესი გადაწყვეტილება. გუშინ ხაშურშიც ვამბობდი. რა განსხვავებაა ზეციდან შობილს და არა ზეციდან შობილ შორის? არის ერთი უდიდესი სხვაობა. იცით ეს სხვაობა რა არის? ზეციდან შობილი ცოდავს ცოდნების წინააღმდეგ, თავისი ნების საწინააღმდეგო ცოდავს. არა ზეციდან შობილი ცოდავს ნებით. არა ზეციდან შობილი ცოდავს მინდა და ვცოდავ. ზეციდან შობილი ამას არ მინდა, მეზიზღება, მძულს, მაგრამ მოვთხოვდი.
გასაგებია? აი ეს დიდი განსხვავება არის. ეს დიდი განსხვავება არის. ესე იგი, თქვით, პირველი ნათლობისთვის აუცილებელი პირობა არის რწმენა, მეორე ეს არის მონანიება, მოციქულთა საქმის მეორე თავის 37 მუხლი, მესამე ეს არის პირველი პეტრე 3:21. პირველი პეტრე 3:21. ნახეთ, აქ პეტრე მოციქული ამბობს, რომ რომელიც ახლა ჩვენ გადაგვარჩენს როგორც ნათლობის წინასწარ გამოსახულება, რომელიც არ არის ხორცის ჭუჭყის მოშორება, არამედ წმინდა სინდისის ღმერთისადმი შეპირება. რომელიც ახლა თქვენ გადაგარჩეთ როგორც ნათლობის წინასწარ გამოსახულების შესრულება და რომელიც არ არის ხორცის ჭუჭყის მოშორება, არამედ სუფთა სინდისის ღმერთისადმი შეპირება. სხვა თარგმანები ამბობს ღმერთისადმი შევედრებაო, მაგრამ ეს ერთი და იგივეა. ანუ ნათლობისას ადამიანი წმინდა სინდისის აღთქმასდებს ღვთის წინაშე. ეს არის აღთქმა. ნათლობისას ადამიანი ამბობს: მე მინდა, რომ წმინდა სინდისით, სუფთა სინდისით გემსახურო შენ. იცი, სინდისიერი მსახურება რა არის? ხშირად ვერც ვერავინ დაინახავს და ვერც ვერავინ გაიგებს. რა გადაწყვეტილებას მიიღებ? არა, გულთამხილველმა იცის ყველაფერი. როცა სინდის მოусმენ, როცა სინდისიერად უპასუხებ, გახსოვთ მე კალათბურთელზე რო მოგიყევით? თამაშის დროს ხაზზე რო ფეხი დაადგა და დიდი დავა დაიწყო, დაადგა, არ დაადგა რა, ესე ესე და ბოლოს ერთ გადაწყვეტილებამდე მივიდეს. თვითონ თქვასო დაადგა თუ არა ფეხიო. და თვითონ თქვა ფეხი დაადგიო და გააგდეს გუნდიდან. გააგდეს, სამუშაოს ვეღარ პოულობდა ვერსად. სადაც მივიდა მოღალატეები არ გჭირდება, სულ ყველგან გამოაგდეს. და უკვე ქუჩაში რჩებოდა. და ერთ-ერთ კომპანიაში ბოლოს მივიდა და დირექტორს მეთქი იმას ელაპარაკება მენეჯერს. ეს კაცი ანუ რისკეთება შეგიძლია არაფერი ამ კაცმა უთხრა. სიმართლე გითხრა, მარტო კალათბურთის თამაში ვიცი, კალათბურთელები არ გჭირდება. და რო ადგა და უნდა გამოვიდეს, ანუ შემოვიდა დირექტორი. და დაინახა ეს. მოიცერ წუთიო, შენ ის კალათბურთელი არ ხარო? აი ესეთი ხმაური რო არის ატეხილიო. და ეს კიო ამან უთხრა. წამოჩემ თან კაბინეტში შევიდნენ. სიმართლე მითხარიო. ერთი შეკითხვა ხო შეგეძლო მოგეტყუებინაო და გეთქვა რომ არ დაგედგია ფეხი ხაზზეო და მთელი ცხოვრება უზრუნველყოფილი გექნებოდა. მთელი ცხოვრება უზრუნველყოფილი გექნებოდა. სამსახური, ფული, ყველაფერი მზად გექნებოდა. რატო თქვი რომ ხაზს დაადგი ფეხი? ამან უთხრა, მე ქრისტიანი ვარ. მე ვიცი რომ ხაზს დავადგი ფეხი და მანაც იცის. სინდისი არ მომცემდაო მე სხვის უფლებას რომ სხვა რამე მეთქვა. მე დავკარგე ყველაფერი, მაგრამ ერთი რამე ვიცი. მის წინაშე მართალი ვარ. ამ კაცი ეს კაცი ეუნება, ხვალიდან შეგიძლია სამსახურში გამოხვიდე? ესე უნდა მოიცა. მე არაფრის კეთება არ ვიცი კალათბურთის თამაშის მეტი. ეს კაცი არც არის სხვა რამე საჭირო. ერთი რამე მჭირდება შენი, სინდისიერება. შენ ჩემი მოადგილე იქნებიო. და თუ რამე არის საჭირო ამ სამსახურში, ეს შენი სინდისიერება არის. ნათლობა ეს არის წმინდა სინდისის აღთქმა ღვთის წინაშე. როცა შენ წმინდა სინდისით გინდა ემსახურო შენს ღმერთს. და მეოთხე პირობა, მოწაფეობა. მათე სახარების 28 თავის 19 მე-20 მუხლები. აქ ასეთი რამ წერია: იესო ქრისტემ უთხრა თავის მოწაფეებს: წადით მთელ ქვეყნიერებაზე და მოიმოწაფეთო ყველა ხალხი. უქადაგეთ კი არა, წერია: მოიმოწაფეთო. მერე წერია: მონათლეთ ისინი მამის ძის და სულიწმინდის სახელით, ასწავლეთ მათ ყოველივე დაცვა და იმ მე თქვენთან ვარ წუთი სოფლის აღსასრულამდე. პირველი ნაბიჯი არის მომოწაფება. ვინ არის მოწაფე? ქართული სიტყვა კარგია: დაწაფებული. მოწაფე არის ის, ვინც აი ელია იყო, ელისე იყო ელიას მოწაფე. უკან დაძდევდა სულ. რას დამდე უკან ელია ეუნება? რა გინდა ჩემგან? დარჩი აქ აი მაგზავნის ღმერთი, არ დაქტოვებ. და თითქოს ვიღაცა მიაწება მასე. მასთან ერთად ცხოვრობდა. ვინ იყვნენ იესოს მოწაფეები? ისინი იესოსთან ერთად ცხოვრობდნენ. მის ცხოვრებას იღებდნენ. გაგიგიათ გამოთქმა, ხარი ხართან რო დააბავ, რა იქნებაო? ორი ხარი. როცა მოწაფე არის ძალიან ახლო ურთიერთობებში თავის მასშტაბებელთან, წმინდა წერილი ამბობს, მოწაფე მასშტაბებელზე დიდი არაა, მაგრამ როცა ყოველივეს გაასრულებს, მის მსგავსი გახდება. ღმერთს უნდა რომ მოწაფეები მასშტაბებელს დაემსგავსონ. და ყველაზე, იცით, სახარებაში ვერ ნახავთ
ახალაქმაში ვერ ნახავთ სიტყვას ეკლესიის წევრი. ასეთ სიტყვას ვერ ნახავთ. ახალაქმაში ვერ ნახავთ სიტყვას ძალიან იშვიათია სიტყვა. დარც არის მორწმუნე. ვერ ნახავთ ასეთ სიტყვას. მაგრამ ახალაქმაში არის ძალიან ბევრგან დაწერილი მოწაფე. პავლე ჩავიდა ეფესოში და ნახა ვინ მოწაფეები. Jerusalem იყვნენ მოწაფეები. სხვაგან იყვნენ მოწაფეები, მოწაფეები, მოწაფეები. Მე მინდა ვიყო მოწაფე. მთელი ჩემი ცხოვრება მინდა ვიყო მოწაფე. მინდა ამაში, აი ამაში გავიზარდო, მე მინდა მოწაფე ვიყო. მე მინდა დაწაფებული ვიყო და მოწაფე ვიყო. დიდება უფალს. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ქრისტიანული ნათლობისთვის 4 ძირითადი პირობა. ეს არის: პირველი რწმენა, მეორე მონანიება, მესამე წმინდა სინდისის შეპირება, მეოთხე მოწაფეობა. Თუ ეს 4 პირობა არის, არავით არის ხელი შემშლელი სხვა მიზეზი არ არის. თავარია ეს. ეხლა მინდა ერთი რაღაც გითხრათ. არიან ადამიანები, რომლებიც ამბობენ, მე იმიტომ არ ვინათლები, რომ მონათლულისთვის არ შეიძლება. აი მაგალითად, მონათლულმა არ შეიძლება დალიოს. მოუნათლომაც არ შეიძლება. ასე რომ ამას პრობლემა არ არის. მოუნათლავისთვისაც არ შეიძლება. ზოგს ასე გონია, თუ მოინათლე, მე აღარ შეიძლება. რა მნიშვნელობა თუ არ შეიძლება ჯერ ერთი ქრისტიანობა შეიძლება არ შეიძლება თი არ წდება მე დაუდგინე ჩემ თავს და ჩემთვის არ შეიძლება იმიტომ რომ მე ის მაშორებს ღმერთს ის ჩემსა და ღმერთს შორის დგება ამიტომ თქვი რომ არ შეიძლება არ შეიძლება არ ვარგა საწამლავის დალევა შეიძლება კანონით მაგრამ არ შეიძლება მოკლავს დარუნა დალიო ბევრი რამის კეთება შეიძლება შიშველი სიარული შეიძლება ბოლო მაგრამ რატო არ დადიხარ იმიტომ რომ არ შეიძლება შენთვის არ შეიძლება. ამიტომ ჩემო ძვირფასებო, კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ ვინმე არის ესეთი და ფიქრობს, რომ აი მონათლულისთვის არ შეიძლება, არც მოუნათლავისთვის არ შეიძლება. ცოდვა ეს ისეთი რაღაცაა. რა მნიშვნელობა აქვს დენი? მონათლული დაგარტყავს დენი თუ მოუნათლავს, ის ორივეს არ ტყავს. ასევია ცოდვაც. ცოდვას შეეხები, ცოდვილი ხდები მონათლულიც და მოუნათლავიც. არანაირი პრივილეგია რა აქვს მონათლულს ან მოუნათლავს. მე მოუნათლარი ვარ ჯერ და ასე რომ შეიძლება ერთი პრივილეგია ქონდეს. რო ეკლესიიდან ვერ გაგრიცხავთ, ისე მეტო რო ეკლესიის წევრია, რა მნიშვნელობა აქვს ამას? შეიძლება გონი ამას რამე ის აქვს? კი. ერთი რამე იცოდე. თუ დღეს არის დრო ამის, მე გირჩევ. დღესვე მიიღო გადაწყვეტილება. ხვალ შეიძლება აღარ დადგეს ეს დღე. ეს არავინ არის. ასე რომ მე გაკურთხებთ ქრისტეს სახელით. გლოცავთ ქრისტეს სახელით. შეგიძლიათ წამოდგეთ ჩემთან ერთად ჩვენ ვილოცოთ.